ორგანიზაციაა, ერთ-ერთი პრიორიტეტი ამ დროს ტენდენცია ფინანსებში გაჭირდება. იმას თუ დეცენტრალიზაციის მაგალითად ცენტრალიზება ხდება, იმიტომ რომ ცირდება მუნიციპალიტეტების წილი ტრიანსა გამოსულ ფინანსებში. ჩვენ ჩამოვედით გორში, იმიტომ რომ გაგვეცნო რა მდგომარეობაში არის და რა ვითარება არის თვითმართველობის სამთავრობო სტრატეგიის მუშაობის პროცესი. მთელი საექსპერტო ჯგუფები, ყველა ექსპერტი ფაქტობრივად ერთობლივი პოზიციით გამოდივარ და ერთობლივი შეთავაზებები გვაქვს სამთავრობო კომისიასთან, თუ როგორ უნდა განხორციელდეს დეცენტრალიზაცია. და ნუ აქცენტი გვაქვს ძირითადად გაკეთებული, რა თქმა უნდა, იმაზე, რომ შეიცვალოს ფინანსირების სისტემა ისე და საფინანსო სისტემა ისე, რომ მუნიციპალიტეტებს გაუჩნდეთ მოტივაცია იმისა, რომ მოიზიდონ დამატებითი ინვესტიციები. და მეორე მხრივ, ქონება გადაეცეთ იმისათვის, რომ მათ ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების საშუალება მიეცეთ. ანუ მუნიციპალიტეტები უნდა იყვნენ ორიენტირებული გამომუშავებაზე, თანხები გამომუშავონ იმისათვის, რომ უკეთეს სერვისები მიაწოდონ მოსახლეობას და ყველა მთელი საქართველო არ უნდა უყურებდეს ხელში ცენტრალურ მთავრობას, რამდენ ფულს მისცემს მას იმისათვის, რომ სერვისები მიაწოდოს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება, ვთქვათ, იმ პროცეს, რომელიც მთავრობამ წამოიწყო და რომელსაც დეცენტრალიზაციის სტრატეგიის შემუშავება ჰქვია, ქვეყნის დეცენტრალიზაციის სტრატეგიის შემუშავება ჰქვია. დღეს შევეცდებით, ვთქვათ, ადგილობრივ დაინტერესებულ ადამიანებს აუხსნათ, თუ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, რა წინააღმდეგობებია, რა მიღწევებია და ასევე, ვთქვათ, გავიგოთ ის, თუ რას ფიქრობენ ადგილობრივი მოსახლეები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ დღევანდელი საქართველოს კანონმდებლობა ვერ უძლებს იმ კრიტიკას, რაც გულისხმობს დემოკრატიას ადგილობრივ დონეზე. ჩვენ ფაქტობრივად ეს არ გაგვაჩნია, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს თვითმმართველობის არჩევნები და გვაქვს ცალკე კანონი, ეს არ განაპირობებს იმას, რომ თვითმმართველობა რეალურად არის დამოუკიდებელი, როგორც ეკონომიურად, ასევე ადმინისტრაციული თვალსაზრისით. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ საკითხთან დაკავშირებით სწორი მიდგომის ჩამოყალიბება და ქვეყნის კურსის განსაზღვრა.